იუსტიციის სასწავლო ცენტრი აგრძელებს ტრენინგების ორგანიზებას, რომელსაც უძღვებიან მაღალკვალიფიციური და პროფესიონალი ტრენერები. ამჯერად ხარისხის მართვის სისტემის ISO 9001-2015-ის 3 დღიანი ინტენსიური კურსი გაიარეს საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების თანამშრომლებმა. ტრენინგის ფარგლებში მონაწილეებმა მიიღეს როგორც თეორიული, ისე პრაქტიკული ცოდნა, რომელიც მათ დაეხმარებათ სწორად გაიაზრონ სტანდარტის მოთხოვნები, ეფექტიანად მოახდინონ რისკების იდენტიფიცირება და შეფასება, განსაზღვრონ smart მიზნები და შეიმუშაონ მათი მონიტორინგის ეფექტიანი მექანიზმები. იუსტიციის სასწავლო ცენტრი მომავალშიც აქტიურად განაგრძობს ორგანიზაციების მხარდაჭერას ხარისხის მართვის სისტემის დანერგვისა და განვითარების მიმართულებით. ამ დღეების განმავლობაში გავიარეთ ყველაზე გავრცელებული და მოთხოვნადი სტანდარტის ძირითადი პრინციპები. სტანდარტს ქვია ISO 9001-2015, რომლის მთავარი დანიშნულება არის კომპანიაში არსებული სტრატეგიის განვითარება და გაუმჯობესება და არსებული მომხმარებლის დონის კმაყოფილების ზრდა. მიღებული ცოდნის საფუძველზე მსმენელები გააგრძელებენ ხარისხის მართვის სისტემის მართვას, დანერგვას და შენარჩუნებას საკუთარ ორგანიზაციაში და იზრუნებენ მუდმივ გაუმჯობესებაზე.